რუსთავში გასული საუკუნის 50-იან წლებში აშენებული კულტურის სახლის ისტორიული შენობის რესტავრაცია მიმდინარეობს. პროექტი საკონცერტო დარბაზის სრულ განახლებას, შიდა სივრცისა და ფასადის რესტავრაციას, გახმოვანება, განათების თანამედროვე სისტემის, სასცენო აპარატურისა და გარე პერიმეტრის მოწყობას ითვალისწინებს. რეაბილიტაციის დასრულების შემდეგ ისტორიული შენობა ახალ სიცოცხლეს შეიძენს, სადაც ახალგაზრდები მუსიკის როგორც კლასიკურ, ისე თანამედროვე მიმდინარეობებსაც დაეუფლებიან. რუსთავის ისტორიული კულტურის სახლი ამ რეაბილიტაციის შემდეგ შეიძენს სრულიად ახალ სახეს, როგორც ვიზუალურს, ასევე შინაარსიც იქნება განსაკუთრებული. აქ ახალგაზრდებისთვის გაჩნდება ახალი შესაძლებლობები მუსიკის, ხელოვნების, თეატრის მიმართულებით. აღნიშნული ობიექტი სრულ რეაბილიტაციას ექვემდებარება, სრულად განახლდება სცენა, განახლდება დარბაზი, აქვე გამოეწყობა გარე სივრცე, სადაც იქნება მოწყობილი ამფითეატრი. საბოლოოდ რეაბილიტაციის დასრულების შემდეგ რუსთაველები მიიღებენ თანამედროვე სტანდარტების შესაბამის კულტურის სახლს. სულ რამოდენიმე თვეში ჩვენ გვექნება სრულიად ახალი ინფრასტრუქტურა, სრულიად ახალი კონცეფციით, სადაც რუსთაველი ახალგაზრდები შეძლებენ, რომ იმ კულტურისა და სახელოვნებო მიმართულების სხვადასხვა წრეებზე მოვიდნენ და დაკავდნენ, როგორც გახსოვთ, ეს ჩვენი გუნდის ერთ-ერთ დაპირებას წარმოადგენს.